აფხაზეთის მთავრობა ახალ პროექტს იწყებს. მიზანი აფხაზეთის პოლიკლინიკების რებრენდინგი და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის განახლება. პროექტისთვის საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით 2 მილიონი ლარი გამოიყოფა. დამატებით 1 მილიონ ლარს კი აფხაზეთის მთავრობა უზრუნველყოფს. გადაწყვეტილება აფხაზეთის მთავრობამ სამუშაო შეხვედრაზე განიხილა. სურს უდიდესი მადლობა გადაუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს გამოცხადებული მხარდაჭერისთვის, რომელიც ნამდვილად უპრეცედენტოა და გულისხმობს ცენტრალური ბიუჯეტიდან 2 მილიონი ლარის მიმართვას აფხაზეთის დევნილთა პოლიკლინიკების განვითარებისთვის. აფხაზეთის ბიუჯეტიდან დამატებით მილიონი ლარი გამოიყოფა ამ მიმართულებით და ჯამში 3 მილიონი ლარი მოხმარდება ჩვენი დევნილთა პოლიკლინიკების განვითარებას. მოხარულები ვართ ამ გადაწყვეტილებით და მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს და აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარეს ამ პროექტის მხარდაჭერისათვის. მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე ჩვენ შევძლებთ მეტი ჯანდაცვითი პროექტის განხორციელებას, რაც შესაძლებლობას მოგცემს ღირსეულად უპასუხოთ ყველა გამოწვევას.